აუ, გიუშინ და მომხრაში უფრო ცუდ რა ფული მჭირდება. აუ, საყვარელო, აი შენს გამო პროსტა რას ვიზამ, იცი, აი მთებს გადავ. ჩემი რა. ხო. ფული გაქვს ბიჭო? არა. აბა რა ხდი? რა ხდი ბიჭო? ერთ მისმინე? მისმინე? Hey, chicka chicka me? ვიზრდებოდი ქვეყანაში შენთან ერთად, სადაც ყველას კიდია რამხელა გაქვს პირი, მადაც თავად უნდა გაიტანო თავი დაგიჯდება რადაც თუ მოყვარედ არ მიგიღებს დაიკიდე იქეცი მტრადაც. დღეს კაცია ვისაც აცვია გუჩი პრადაც, პატივისცემა უკვე აღარ ახსოვს ზღაპრადაც. მოდი ვიკითხოთ თქვენი აზრით პატივისცემა რა არის? აუ ახალი ბუციკი გამოვიცანი? მალე ტვინის ნაოჭებსაც გაისწორებენ ბოტოქსით. თუ იქნები სვეტსკი, ამას გავიკეთებ მეც კი. გოგოსთვის ვითომ სექსის თქმა ტეხავს, არადა უკანალით ყველას ინსტრუმენტს ხეხავს. ქართული ბომონდი? აუ მაგარია. გვანან წარმომადგენლებს ფლორა ფაუნის, ხალხის სოლარიუმის საუნის. არავის უთქვამ თქვენთვის რომ შეხედულება გაქვს დაუნის. ამბობენ რეპი no, როკი no, ჯაზი no. მთავარია ტოტალიზატორი, რესტორანი, კაზინო. მთავარია სვეტსკი, შარდენი, პიერ კარდენი და ვითომ ძვირი შამპანური უფრო სწორად შარდმდენი. აქ თუ იტყუები ან მატყუარ ახარ ან პრეზიდენტი. სამწუხაროდ მეც ვარ ამ ქვეყნის რეზიდენტი, სადაც მუსიკოსობა ტეხავს, კაცობაა დედის გინება, ასე მგონია ჩამრეცხეს, კანალიზაციაში მიმაქანებს დინება. აქ ისევ ბეგაშვილის ძუძუებია მოდაში, მღერის ჩხეიძე, ჰოტაში, ჰოტაში. ბოდიში ეს უბრალოდ ბინძური ენემის ეთიკაა, ესა ქვეყანა დაგვინგრიეს ჩემო ედიკაა. გიშობთ, გიშობთ და არ ვშიშობთ, რომ შეიძლება ერთხელ დარდისგან გავითიშოთ. გიშობთ, გიშობთ, yeah, yeah. გიჯობთ, გიჯობთ, თქვენც გააფრინოთ, ასე ვგიშობთ, გიშობთ და არ ვშიშობთ, რომ შეიძლება ერთხელ დარდისგან გავითიშოთ. გიშობთ, გიშობთ, yeah, yeah. გიჯობთ, გიჯობთ, თქვენც გააფრინოთ ასე. პამ პარამ პარა პა პამ პო პო პამ პარამ პარა პა პამ yeah, yeah. მოდი ვიგიჟოთ, უბრალოდ დაიკიდე ყველა, მაგაც დაახშობთ ხელში გაჩერილი ბოღმით ყველა. უბრალოდ მოდი სიგიჟეს თავი არ მიანებო, ცოტა იგიჟეთ ადამიანებო. What the fuck? გოგოები მეუბნებიან ფერზე რომ აცვიათ ბაკუნები. მომეწონებოდი რო ქონოდა უფრო დიდი ტაკუნები. საყვარელო მაგ პატარა ტვინი ტაკოცა, მაგრამ პატარა ტუჩებში ბევრმა პატარამ მაინც მაკოცა. ირონიით მეკითხებიან. ენემი აღება გინდა გრემისა? პასუხია, რა გინდა შე ჩემისა? მეუბნებიან. ენემი ვერ ხარ ასე არაა განა? ვაიმე ენემი რად გინდა დანა? ვაიმე ბოდიში! კიდევ მეუბნებიან. მომატყუე არ ყოლია ფერარი. მოიცა ალბომებს გავყიდი. აუ ეს ვერ არის. ბევრ რამეს მეუბნებიან, მაგრამ რად გინდა? მე მაინც ვგიჟობ, გიჟობ, ასე დადგინდა. ამოვიდა ყელში სიმღერები გატეხილ გულზე. საყვარელო სიხარულო. კრიტიკაა ნულზე. დაწერე სიმღერა როგორ გაუხეთქავ მეზობელს თავს. ახლა ვნახოთ მუსიკას ვინ გამორთავს. ვცხოვრობ ქვეყანაში სადაც ყველაფერი ყვავის. ყველა ოჯახში სუნია ბარაქის და ხვავის. დედა ნახე ტახტის ქვეშ ვიპოვე შარშანდელი პური. მომეცი თუ არ გინდა აგახიო ყური. დედა! ზოგი ყვირის. მას კი კალგოტა ტუფლის მაზი. მე კი ვყვირი. იყიდეთ ალბომი დაბალი აქ ფასი. წარმატება ისე არ მოვა თუ არ დაღვარე ოფლიო. ჩემი სუნი თუ ვიმსჯელებს მზად ვარ დავიპყრო მსოფლიო. მსოფლიო კი ნელ-ნელა გიждდება, გიждდება, გიждდება და ეს სიგიჟე თავში გიჯდება, გიჯდება და ასე მღერი. ეი, ეს მსოფლიო კი ნელ-ნელა გიждდება, გიждდება, გიждდება და ეს სიგიჟე თავში გიჯდება, გიჯდება და ასე მღერი. ეი! გიშობთ, გიშობთ და არ ვშიშობთ, რომ შეიძლება ერთხელ დარდისგან გავითიშოთ. გიჟობთ, გიჟობთ, yeah, yeah. გიჯობთ, გიჯობთ, თქვენც გააფრინოთ, ასე ვგიშობთ, გიშობთ და არ ვშიშობთ, რომ შეიძლება ერთხელ დარდისგან გავითიშოთ. გიჟობთ, გიჟობთ, yeah, yeah. გიჯობთ, გიჯობთ, თქვენც გააფრინოთ ასე. პამ პარამ პარა პა პამ პო პო პამ პარამ პარა პა პამ yeah, yeah. F F A chicka chicka me.